მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პომპო, დღეს მე ვიღებ Minecraft-ი. გამოიცანი, ანუ გამოცნობა ნას, სულ სამჯერ ვითამაშებთ მე და სანდრო ჟელებონი. ხო და ქადამია და აი ეხლა უნდა მოძებნო მე. და სულ სამი დარტყმა მაქვს. ერთი ვერა. აი ესა ეს. ესა სად არის ეს ნუბი? აი სოფ ეგ გამოვიცანი პრო ვარ. სანდრო ჟელებონი ნუბი. კაი, ეხლა ჩემი ჯერია. და მე უნდა გავხდე ქათამი და მაგი დაიხოჭება 1-0-ს გიგებ შენ ნუბო და სულ სამამდეა ასვლა. კარგით. ოპ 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 ოპა ოპა. ოპა ოპა ეს ნუბი ვერ მიპოვის. მიპოვა ბიჭო? არა ვერ მიპოვა ამ ნუბმა. აუ მე მგონი მიპოვა. არა ვერ მიპოვა. ორი ქათამი მოყლა. აი ერთი მოყლა. აა მოვიგებ, სტოპ სტოპ. ეგ არის 2-0. მეგობრებო, ერთი მობი არ იქნება, ამის მერე ძროხა იქნება. ანუ ძროხა გვეყოლება ამის მერე. ძროხა ვიქნებით. აი ეს ცუდად არ გაიგოთ, ჩვენ მე ვიქნები ანუ. ბუმ ჩაკალაკა. ბუმ ჩაკალაკა. ამასობაში დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ სარისხი ლაკი. ეხა თუ გამოვიცანდი, ფსო, იზია, მოვიგებ. ფსო, გადაიქცა ეს ნუბი, გადაიქცა, თუ გამოვიცანი, ვიგებ. თუ არა და ერთი ქულა ეწერება, იმიტომ რომ საერთოდ არა აქ ამ ნუბს ქულა 2-0-ს ვუგებ და ამის მერე მედია მოვიგებ. ისე. თუ ესეთი ვიდეოები გინდათ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. კაი. კაი, ერთი. ესა ეს არის გამოვეცანი, პრო ვარ, პრო ვარ, მეგობრებო, პრო ვარ. აბა რა, პრო ვარ. კაი, მოკლედ ერთი ციყოს ერთს დავამატებ. კაი, ერთს ვამატებ. ანუ ერთი დავამატოთ მაინც. იცლება ამ ნუბმა ქამბექი დადოს და სამის მაგრად ოთხამდე იყოს. აი, აბა რას იზამს? აბა რას იზამს ეს ნუბი? აა მიპოვა ამ ნუბმა. კაი, არა უშავს 4-1-ია, მაგრამ ეხლა ამის ჯერია რა. არა, 4-1, არა, 3-1-ია და ეხლა ამის ჯერია. ამ ნუბმა უნდა დაიმალოს და გადამწყვეტია რა. კაი, გამოვალ. ეხლა მალე გამოვალ და ამ ნუბს სეირს ვაჩვენებ, ამ ნუბს. რომ აწვალებს. წვალებისთვის. ოპა. ეს ხო არა მეგობრებო, მაპიდან ხო არ გადავიდა. ეს არ იყო ეს არ იყო ეს ნუბი. აი ერთი ვერ გამოვიცა. ეს ხო არა, აუ რა ნუბი ვარ. რომელია მეგობრებო? აი ესა, ეგა გამოვიცანი მე მგონი. გამოვიცანი პრო ვარ. კაი, ეხა გადავალთ შემდეგ მობზე. მოკლედ მეგობრებო, ეგა გადავედით და ვიმალები ამ ნუბისგან. ეს ნუბი მეძებს, ეს მართლა ნუბი. აი სანდრო ჟელებონი იმედია ვერ მიპოვის პირველივე ცდაზე. მიპოვა მეგობრებო, გამოვშტარდები ახლა ამ ნუბმა როგორ მიპოვა. კაი. ეხა დაიმალოს ეს ნუბი. ამ ნუბს ვაჩვენებ, ეს არის ძალიან ნუბი ბავშვი, სანდრო ჟელებონი. ჯერ YouTube-ი არა აქვს, მაგრამ თუ ექნება დავპინავდი. დიდი ზემოვნებით დავპინავდი, მაგრამ არა აქვს ამ ნუბს. და კომენტარებში დაწერეთ ბონდო არ ყოფილა, მაგრამ ბონდო თუ ეს ნუბი, რომელი? აუ რა გაჭედა? რა ნუბობ? კაი, ეს ნუბი, აი ესა, კაი, ეს ადვილი იყო. 1-1. აბა, ეს გაიმარჯვებს თუ მე ვნახოთ ამას, იმიტომ რომ წინა ხელი მე მოვიგე და ეს გადამწყვეტი არა, ახლა ამან თუ მოიგო, პრესავით იქნება. თუ მე პრო ვარ. კაი. ძროხების ხროვაში ვიქნები, კაი, ხროვა არ არიან, მაგრამ ესე ვიქნები. ეხლა ამ ნუბმა თუ მიპოვა, ეს მართლა ჟელებონი ყოფილა. ამან თუ მიპოვა, დავაჟელებოლინებ. ამან თუ მიპოვა, დავაჟელებოლინებ. კაი. მიპოვა მეგობრებო, მაგარია. კაი, არ ალაიქებ და მაგიტომ მიპოვა, ო სულ ეხლა გამახსენდა რომ დალაიქოთ 2-1-ია ვაიმე.. უნდა მოვიგო, არ უნდა წავაგო, უნდა მოვიგო ამ ნუბთან ეს ნუბი ბავშვი შეიძლება უნდა. ეს რა, ამან გაამზადა მე მგონი, ხო არ შემალება რა, რა მგონი. კაი. მოდიო და მოდიო თქო და დაარტყა ვიღაცას. კაი, რომელი? ესა, всё, ეგ გავიპოვე. 2 2 2 2 2 2 პრო ვარ. ეს ნუბი ბავშვი, ეს ნუბი ბავშვი. კაი, 2-2. ეხა თუ მიპოვა, მოიგო მეგობრებო. და არ უნდა მიპოვოს მოკლედ. მოკლედ თუ მიპოვა, всё, მოგებულია და როგორ მიპოვის? X-ray გაქვს თუ რა გაქვს, ჩემი? ესეთი პრო როგორაა ჟელებოლებული. ჟელებონ. არა. არა, მოიგო ამ ნუბმა მე მგონი. არა, არა, ერთი ხელი გვაქვს მე მგონი. კი, ერთი ხელი გვაქვს. ერთი ხელი გვაქვს. ამის მერე ერთი ხელია და ეხლა თუ ვერ ვიპოვე, მოიგო ამ ნუბმა. აუ, შანსი არა აქვს თუ აუ თუ ვიპოვე ან დაემატებე ან არა, მერე გადავწყვეტ. გადავწყვიტავ. კაი. ფსო ეგა 3-3. ვარდისფერი მცხვარი ეს იცი 1% თუ 0.016% თუ რაღაცაა. კაი, მოვკალეთ მაინც ჰა. პრო ვარ, პრო. ჰაჰა, კაი, ნუბი ვარ. კაი. ეხლა მე უნდა იმას ნა, მაგრამ არა, ფსო, გათავდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, არ გამოწერეთ, ლაიქ გააქტიურეთ. თქვენთან იყო პომბო და აბა კარგად.